Საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობა. შეგახსენებთ ჩვენი მოსმენა შეგიძლიათ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-102-ზე და 8-ზე. ანაკლის პორტის პროექტს კომერციული რისკები ახლავს, სიმართლეს თვალებში უნდა ჩავხედოთ. სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ექსკლუზივი უნდა დასრულდეს. RMG-ს ჰქონდა დარღვევები, მაგრამ ისინი ძალიან კარგად ასრულებენ თავის ვალდებულებებს. შემოვლით რკინიგზის საკითხს უნდა დაუბრუნდეთ. 200 მილიონის ჩამოწერა არ არის მარტივი საქმე. ესა იმ განცხადებების ნაწილი, რომელიც დღეს პარლამენტში ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა. შეიძლება ითქვას, რომ დღეს გიორგი ქობულიას მხრიდან საკმაოდ ხმამაღალი და კრიტიკული განცხადებები მოვისმინეთ. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში თემას ასაუბროთ. სალომე, საღამომშვიდობის. შენ თუ დაგრჩა ანალოგიური შთაბეჭდილება, რომ დღეს გიორგი ქობულია საკმაოდ კრიტიკული იყო და გულახდიდიც. დიახ, ბექა, ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია მისი მინისტრობის პერიოდისგან განსხვავებით დღეს ბევრად უფრო კრიტიკული და კონკრეტულიც აღმოჩნდა. მან დღეს ბევრ ისეთ პრობლემაზე გააკეთა აქცენტი, რაზეც მანამდე ასე ღიად და დაწვრილებით არ უსაუბრია. გიორგი ქობულიამ განსაკუთრებულად გააკრიტიკა სახელმწიფო კომპანიები და მიკერძოებული გარიგებებისა და ნეპოტიზმის ბუდე უწოდა. ქობულიამ სახელმწიფო კომპანიების პრივატიზაციის დაჩქარებაზე გააკეთა აქცენტი და ასევე აღნიშნა, რომ ეს პრობლემა სხვანაირად ვერ გადაიჭრება თუ არა პრივატიზაციით. შორის გიორგი ქობულია ასევე აღმოჩნდა ეკონომიკის ერთადერთი მინისტრი, ასევე ეკონომიკის ყოფილი, ასე ვთქვათ, ერთადერთი მინისტრი, რომელმაც საპარტნიორო ფონდის თემაზე საკმაოდ მკაცრი განცხადებები გააკეთა. დიახ, ბექა, აქამდე ჩვენ საპარტნიორო ფონდის კრიტიკა ასე ღიად ყოველ შემთხვევაში არ მოგვისმენია. პრინციპში ქობულია ჩასულა დეტალებში, მაგრამ მან დღეს პარლამენტში აღნიშნა, რომ საპარტნიორო ფონდის შედეგიანობა საკმაოდ დაბალია. მისივე თქმით, დავით საგანელიძის უწყებამ წლის დასაწყისში ფონდის განახლებული ბიუჯეტი წარადგინა, თუმცა როგორ გაგრძელდა პროცესები მისთვისაც უცნობია. გიორგი ქობულია ასევე აღმოჩნდა ის გამონაკლისი, რომელმაც ძალიან მკაფიოდ გაუსვა ხაზი, რომ ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ექსკლუზივი უნდა დასრულდეს, რადგანაც მისი შეფასებები ხშირად იქცევა ხოლმე განხილვის საგნად. გიორგი ქობულიამ ისაუბრა ასევე ძირითად გამოწვევებზე, რაც მისი თქმით ხელს უშლის საქართველოს ეკონომიკის განვითარებას. დიახ, მან სამი მიმართულება გამოყო. საქართველოს რეგიონებში თვითმმართველობები გადაწყვეტილებებს აჭიანურებენ, რაც ინვესტორებს პრობლემებს უქმნის. აღნიშნა გიორგი ქობულიამ და ეს ერთ-ერთ მთავარ პრობლემად დაასახელა კომერციული სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. ქობულია ამბობს იმასაც, რომ თუ ინვესტორებს მიწის გადაცემაზე თვეები ვეჭიდავებით, არანაირ კომერციულ სოფლის მეურნეობაზე საუბარი არ იქნება და მაღალფარდოვანი სიტყვებით ლაპარაკი არ გვიშველის. გადაწყვეტილების გაჭიანურებასა და არაკვალიფიციურობის პრობლემაზე გიორგი ქობულიამ ცენტრალურ მთავრობაშიც ისაუბრა. მისი თქმით, დოკუმენტები, რომლებიც უნდა გაიცეს მაგალითად 20 დღეში, ამ დოკუმენტაციის გააცემა სჭირდება 8 თვე. ხოლო სამინისტროებში გადაწყვეტილებები მიიღება არა ანალიზზე, არამედ ემოციებზე დაყრდნობით. სალომე, კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც ეკონომიკის ყოფილი მინისტრი შეეხო მარაბდა კარწახის რკინიგზა, რომელიც ტვირთების გადაზიდვის მიმართულებით ერთ-ერთი სტრატეგიული ობიექტი, აქცენტი რაზე დაისვა ეკონომიკის ყოფილი ministris მხრიდან. ბექა, საკმაოდ საინტერესო იყო, როგორც შენ თქვი, მარაბდა კარწახის რკინიგზა სტრატეგიული ობიექტია, თუმცა ქობულიამ დღეს ხაზი გაუსვა, რომ მისი დასრულება რატომღაც ჭიანურდება. ყოფილმა მინისტრმა შემოვლით რკინიგზაზეც გააკეთა აქცენტი და თქვა, რომ პროექტი 200 მილიონიანია და მისი ჩამოწერა მარტივი საქმე არ არის. თუმცა ქობულიას თქმით, საკითხი 6 წელია გადაუწყვეტელია და აუცილებლად უნდა გადაწყდეს და წერტილი დაესვას ამ საკითხს. პარლამენტის ხდომას ანაკლის პორტის საკითხის გარეშეც არ ჩაუვლია. ქობულიამ თქვა, რომ ანაკლის პროექტს შესაძლებელი პოლიტიკური პრობლემების გარდა სერიოზული კომერციული პრობლემებიც აქვს. ქობულიას თქმით, ჩვენ ამაზე არ უნდა დავხუჭოთ თვალი, აქ არის მძიმე კომერციული პრობლემები. ერთ-ერთი გამონაკლისი პროექტი, რომელიც გიორგი ქობულიამ დღეს შეაქო, არის აწარმოეს საქართველოში, თუმცა მისი თქმით ეს პროექტი არ უნდა განიხილებოდეს როგორც ყველაფრის დაფინანსების წყარო და არ არის სწორი, რომ ბიუჯეტის ფული ყველას უნდა დაურიგდეს. მთავარ დამაბრკოლებელ ფაქტორებში გიორგი ქობულიამ კიდევ ერთხელ გამოყო ინფრასტრუქტურის არარსებობა და დაბალი კონკურენცია, თუნდაც ავიაგადაზიდვებში, რის გამოც საქართველოდან ექსპორტი ბევრად ძვირი უჯდებათ ინვესტორებს. ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა ისიც თქვა, რომ საქართველოში ეკონომიკის ზრდა არის ინერციული და განპირობებულია იმით, რომ საწყისი დონე ჩვენი ეკონომიკის არის დაბალი, ხოლო კანონები ლიბერალური. მისი თქმით, ამის ხარჯზე ეკონომიკის ზრდა შიდა მოთხოვნის საფუძველზე დიდხანს ვერ გაგრძელდება.
მადლობა სალომეს ინფორმაციისთვის. საღამოს შემაჯამებულ საქმის კურსი სალომე ცხარიშვილი კვლავ შემოგვიერთდება და უფრო დეტალურად მოგვიყვება დღევანდელ გამოსვლაზე. სხვათა შორის საღამოს საქმის კურსის გამოშვებაში ასევე ეკონომიკის უკვე მოქმედი მინისტრთან ინტერვიუსაც მოვისმენთ. იქამდე კი განვაგრძობთ ჩვენს ეთერს. თბილისის მერია საქმის კურსში გასულ თემას ეხმაურება. შეგახსენებთ გუშინ საქმის კურსის ეთერში ტერა ბილდინგის დამფუძნებელი ლელა მაზანაშვილი საუბრობდა, რომლის განცხადებითაც მან მიწა ჟვანიას ქუჩაზე 2012 წელს შეისყიდა, კერძოდ ორი ნაკვეთი, ერთი $200,000, მეორე $400,000. იქ ის დაბალ სართულიანი კორპუსების მშენებლობას აპირებდა. ქალაქის გენგეგმის დამტკიცების შემდეგ გაირკვა, რომ ამ ტერიტორიას რეკრეაციული ზონის სტატუსი მიენიჭა და ვეღარაფერს ააშენებს. დოკუმენტში, რომელიც ჩვენმა სტუმარმა გაგვაცნო გუშინ, წერია, რომ კონკრეტულ ტერიტორიაზე ხმელთაშუა ზღვის კუს პოპულაცია მრავლდება და ლანდშაფტური ზონის დარღვევა დაუშვებელია. აქ ყოფილა თურმე ხმელთაშუა ზღვის კუ. მე ნამდვილად ცხოველების საწინააღმდეგო არაფერი არ მომდა და ძალიან მიყვარს კუები. მით უმეტეს მას შემდეგ რაც გავიგე რომ აქ თურმე კუები ცხოვრობენ ჩემს ნაკვეთზე, დავიწყე გამოკვლევა ამ კუების და გადავიკითხე მთელი ლიტერატურა. მე მეცნიერებიდან ვარ აქ მოსული ეს ყველაფერი ვიცი და ანუ სტატუსი არის ის, რომ აქ ცხოვრობს კუ და აშენდება ხელის ხლება. თბილისის მერიის პასუხში კი ვკითხულობთ, აღნიშნულ მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით მიმდინარეობს საჩივრის განხილვა მერიაში და გადაწყვეტილების მიღება შესაბამისად მოხდება და საკითხიც აღსრულდება, თუმცა ერთმნიშვნელოვნად გვინდა განვაცხადოთ, რომ არც ერთი კერძო მესაკუთრის ინვესტორის ინტერესი არ დაზარალდება, რაც მუნიციპალიტეტმა საქმით არაერთხელ დაამტკიცა. ასევე მუნიციპალიტეტი განმარტავს, რომ ტერიტორიას, რომელზეც არის საუბარი, მხოლოდ რეკრეაციული ზონის განსაზღვრის პრობლემა არ აქვს. იგი წარმოადგენს გეოლოგიურად საშიშ ადგილს, არის მეწყერ საშიში ზონა, რაც დადასტურებულია მერიის მიერ დაკვეთილი გეოლოგიური კვლევით. გენერალური გეგმით და გეოლოგიური კვლევებით დადასტურებულია, რომ ტერიტორიაზე მშენებლობა არ შეიძლება და ამასთანავე იგი მდებარეობს ისტორიულ ლანდშაფტურ ზონაში. ტერიტორიას ისტორიულ ლანდშაფტური ზონის სტატუსი მიენიჭა 1985 წელს. ეს ინფორმაცია მერიამ გავრცელა. ეს არის თბილისის მერიის განმარტება საქმის კურსში გასულ მასალასთან და დასახელებულ პრობლემასთან დაკავშირებით. თემაზე სიახლეებს მერიის გადაწყვეტილებას, როდესაც ის ცნობილი იქნება და ინვესტორის პოზიციას BMG ცხადია შემოგთავაზებთ. ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის ინვესტორ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებსა და საქართველოს მთავრობას შორის დაგეგმილი მოლაპარაკებების თარიღი ცნობილია. ანაკლიის კონსორციუმის ინფორმაციით, საქართველოს მთავრობამ მოლაპარაკებათა ძირითადი საკითხის ინვესტორთა 8 პუნქტიანი მოთხოვნების შესახებ საკუთარი პოზიცია წერილობით დააფიქსირა და პირისპირ მოლაპარაკებათა დაწყებამდე ის პორტის ინვესტორებს გაუგზავნა. სწორედ 21 მაისს შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს და თანხმდება თუ არა მთავრობა საერთაშორისო ინვესტორების მოთხოვნებს, რომლებიც ამ თანხმობის სანაცვლოდ საქართველოში პირველი ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობას $400 მილიონი დააფინანსებენ. ინსპექტირების მიზანი საფრთხეების პრევენცია უნდა იყოს და არა კომპანიის დაჯარიმება. ეს განცხადება ბიზნეს ომბუდსმენმა სამშენებლო სექტორთან შეხვედრაზე გააკეთა, სადაც კომპანიების წარმომადგენლებს შრომის უსაფრთხოების შესახებ ახალი საკანონმდებლო რეგულაციების შესახებ პრეზენტაცია წარუდგინეს. შეხვედრა შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტისა და ბიზნეს ომბუდსმენის ინიციატივით გაიმართა. შეხვედრას ესწრებოდა და ერთ-ერთი პრეზენტატორი იყო ბექა ფერაძე, რომელიც შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსია. სწორედ მასთან განვაგრძობთ თემაზე საუბარს. საღამოში ბატონო ბექა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის დასაწყის შეხვედრაზე რომ შევეხოთ რამდენიმე სიტყვით, იქ იყო სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები, ბიზნესი, მათ ასე ვთქვათ, რა ტიპის ინფორმაციის და ასვთა გაცვლა გამოსვლა დაფიქსირდა, რა შენიშვნები ჰქონდათ და თქვენ პრეზენტაციაში რაზე გააკეთეთ აქცენტი? დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის. დღეს გაიმართა შეხვედრა, კონკრეტულად განსხვავებული შეხვედრა იყო ინფორმატით, რომ მხოლოდ და მხოლოდ შევხვდით მშენებლებს, სადაც არის ყველაზე მაღალი დაშვებულთა და გარდაცვლილთა რიცხვი, ამიტომ ვინაიდან პრობლემა მეტწილად ფიქსირდება სამშენებლო ინდუსტრიაში, დღეს შეხვედრა გაიმართა კონკრეტულად ამ სეგმენტთან და ამასთანავე განსხვავებული ფორმატი იყო ის, რომ ჩვენ შევხვდით ბიზნესს, როგორც ბიზნეს ომბუდსმენთან, ასევე სხვა მარეგულირებელ ორგანოებთან, როგორიც არის ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო და თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის ასე იგი შესაბამისი სამსახური, რომელიც ასევე ზედამხედველობას ახდენს სამშენებლო მოედანზე. ჩვენ გავაცანით მას ის რეალობა, რაც არის და თქვენ მოგეხსენებათ და არაერთად გვისაუბრია თქვენი გადაცემითაც, რომ კომპანიები ვალდებული არიან დაანიშნონ უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირები, რომლებიც დაიცავენ 24 საათიან რეჟიმში, ანუ როდესაც მიმდინარეობს სამუშაო პროცესი უსაფრთხოებას და ჯანმრთელობას, რაც ყველაზე დიდი გამოწვევა არის, ვინაიდან ინსპექტირების პროცესი გვიჩვენებს, რომ კომპანიები
მეტწილად ამ ვალდებულებას არ ითვალისწინებენ. ამიტომ ინსპექტირების პროცესის პარალელურად ჩვენ გავაცანით ის ძირითადი დარღვევები, რომელიც ფიქსირდებოდა თუ რატომ არის მნიშვნელოვანი, იგივე ცნობიერების ამაღლების მიზნით მივაწოდეთ მას ეს ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი უნდა იყოს, ვინც მუდმივ რეჟიმში დაიცავს უსაფრთხოებას და ჯანმრთელობას, იქ დასაქმებული ადამიანების და ასევე ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომელიც მათი მხრიდან ბატონო ბექამ, ეს არის ერთი მხარე, რომელიც ასე ვთქვათ, მოიცავს უსაფრთხოების სპეციალისტს, რომელსაც უნდა უზრუნველყოს, ასე ვთქვათ, იქ მიმდინარე სამუშაოების ადგილზე უსაფრთხოების ნორმების დაცვა და გააფრთხილოს ყველა და ასე ვთქვათ, შეიმუშაოს ერთგვარი სტრატეგია. მაგრამ მეორე მხარეს არიან ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, მის დაქვემდებარებაში არიან, მას უნდა მოусმინონ. დღეს დაისვა ასე ვთქვათ, საკითხი ისეც, რომ არის პრობლემა, როდესაც არაკვალიფიციური ვთქვათ, მუშახელია, რომლებსაც შეიძლება არც ესმოდეთ კარგად, ასე ვთქვათ, ან ნაკლებ ყურადღებას უთმობდნენ შრომის უსაფრთხოების სტანდარტებს და შესაბამისად არ იცავდნენ მათ. ანუ ამ შემთხვევაში პრევენციისთვის შრომის უსაფრთხოების ინსპექტორს რა ტიპის ბერკეტები აქვს, ან საერთოდ რა პასუხისგებლობა აქვს? დიახ, აქვე მოგახსენებთ, რომ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ პასუხისმგებელი პირის განსაზღვრაზე სამშენებლო კომპანიებში, სწორედ ეს იგულისხმება, რომ მან მუდმივად იქ თუ ადამიანებმა არ იციან თუ რა პროცესები უნდა განახორციელონ და როგორ უნდა შეესრულონ სამუშაოები. სწორედ ეს არის უსაფრთხოების სპეციალისტის მთავარი მიზანი, რომელიც უნდა იყოს დასაქმებული სამშენებლო ობიექტზე, რომ ჩაატაროს შესაბამისი ინსტრუქტაჟი, შესაბამისი სწავლება და ტრენინგი და აუხსნას იქ დასაქმებულ ადამიანებს, რომ აი ეს არის კონკრეტულად უსაფრთხოება და ამ მიმართულებით უნდა შესრულდეს სამუშაოები. გამოწვევები ნამდვილად არსებობს, ამ მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ ძირითადად არ ხდება გათვალისწინება იმ პროცედურების, როგორც განსაზღვრული არის ეს კანონმდებლობით, თუმცა ეს კომპანიებს არ უხსნით ვალდებულებას, რომ მათ კონტროლის მექანიზმები მოშალონ და არ აკონტროლონ. ანუ ეს არის ყველაზე კარგი პრევენციის ვალდებულია, რომ აკონტროლოს. კი ბატონო, თუმცა არსებობს ხარვეზები, ასევე გეთანხმებით, რომ ხშირად არ ხდება დასაქმებულთა მხრიდანაც გამოყენება და დაცვა იმ ინსტრუქტაჟის, რომელიც არსებობს, თუ ასეც არსებობის შემთხვევაში და ამ მიმართულებითაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარკვეული ნაბიჯები გადადგმული იქნება, იგივე ცნობიერების ამაღლების მიმართულებით თუ ასე შემდგომ. ძალიან მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით, რაც იგეგმება უახლოეს პერიოდში და წარუდგენ საზოგადოებას, ეს არის მობილური აპლიკაცია, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი და იქნება ყველასთვის უფასოდ ხელმისაწვდომი ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, კონკრეტულად ფოკუსი კეთდება მშენებლობაზე და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ნებისმიერ ადამიანს გადავცემთ ამ აპლიკაციას სრულიად უსასყიდლოდ და აქ იქნება გაწერილი, როგორი წესით უნდა მოხდეს უსაფრთხოების სტანდარტის დაცვა, რა ეროვნული და საერთაშორისო საკანონმდებლო მოთხოვნები არსებობს და რეკომენდაციები, რომელიც გაუმარტივებს აპლიკაცია უკვე მზად არის, ტექნიკური დეტალები ზუსტდება და უახლოეს ალბათ მომდევნო კვირაში უკვე მაქსიმუმ ალბათ 10 დღის ფარგლებში დამოკიდებული ვართ ჩვენ საერთაშორისო დონორზე, რომელიც დაგვეხმარა ამ აპლიკაციის გაკეთებაში. ეს არის ნოვაცია საქართველოში, ვინაიდან გერმანიის შემდგომ მხოლოდ საქართველოში არის პირველად გაკეთებული. დამოკიდებული ვართ რამდენიმე ტექნიკურ დეტალზე და ჩვენ გავაცნობთ და წარუდგენთ საზოგადოებას ამ აპლიკაციას, რომელიც არის ერთ-ერთი გზა იმისთვის, რომ ავამაღლოთ ცოდნის და ცნობიერების დონე სამუშაო ადგილებზე, რათა პრევენცია მოვახდინოთ და არ მოხდეს ინციდენტები. კი ბატონო, დიდი მადლობა, საინტერესოა. ჩვენ ცხადი ამ თემასაც გავაშუქებთ და მივოცნით მაყურებელს ინფორმაციას. ბეკა ფერაძე, შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ გადაცემას, რაში ხარჯავენ ყველაზე მეტ ფულს ვიზიტორები საქართველოში. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით ყველაზე მეტ ფულს ვიზიტორები საკვებსა და სასმელში ხარჯავენ. კერძოდ, მიმდინარე წლის პირველი კვარტლის მონაცემებით საკვებსა და სასმელზე საშუალო ხარჯმა ვიზიტზე 232 ლარი და 90 ცენტრი შეადგინა, მეორე ადგილს იკავებს 229 ლარი თითქმის განთავსება, 165 ლარი და 20 ცენტრით კი მესამე ადგილზე გართობაა. რაც შეეხება სხვა ხარჯებს, სტატისტიკური მონაცემებით საყრდნებზე გაწეული საშუალო ხარჯი ვიზიტზე 117 ლარი და 30 ცენტრია, ხანგრძლივი მოხმარების საგნებზე 66 ლარი და 90 ცენტრი, ადგილობრივ ტრანსპორტზე 64 ლარი და 50 ცენტრი. ძვირფას ნივთებზე კი 70 ცენტრი, ყველა სხვა ხარჯი 13 ლარი და 20 ცენტრია.
იმოძრაებს თუ არა მეტრო სამგორიდან რუსთავის მიმართულებით 15 თვეში გაირკვევა სამგორილოს მიმართულებით მიწისზედა და მეტროს პროექტირებაზე გამოცხადებულ კონკურსში გამარჯვებული გამოვლენილია. ამის შესახებ თბილისის მერმა კახკალაძემ დედაქალაქის მთავრობის კლდამაზე განაცხადა. თბილისის მერის განცხადებით ორივე სამგორილოს და სამგორი რუსთავის მიმართულების მეტროს გაყვანის პროექტის მომზადებაზე ჯამში 12,762,000 ლარი დაიხარჯება. რაც შეეხება ვადებს, კალაძის თქმით, გამარჯვებულმა ავსტრიულმა კომპანიამ დოკუმენტაცია 15 თვეში უნდა მოამზადოს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. საღამოს შემაჯამლო გამშვენებული ემშვიდობებით დროებით.